ძელენა, ხვალ იწყებ დიეტას, ხო? კარგად საბა შენ როგორ ხარ? დიეტა არ მithქვია მე. ჯანსაღი ცხოვრება ვთქვი. და ჯანსაღ ცხოვრებაში სიგარეტს ძანებებ თავს. კი. სიგარეტს და კაცებსაც. კაცებს სიგარეტს. მადლობა გენო, შუთიკო, ყველას ძალიან. ნახევარ ფაბრიკატებს კოკაკოლებს აღარ მივირთმე. უი, უი, გაჩერდი. ხო იცით ახლა რომ არ დაანებეს. ხვალ ლაივ შეერთება ის რა ქვია, კოკაკოლა ან Red Bull-ი ეჭირება ხელში. რა გინდა? მეგობრებო, დალაიქეთ, დამილაიქეთ ლაივი. კარგად რა მიშავსო? მადლობა. როგორი მისიკვდილებული ლაივი გვაქვს? აბა. დილებული ლაივი გვაქვს? აბა. სელენამ რაც იძინა? არა და არ მიძინია. ჯანსაღი ხო, კაია ჯანსაღი ცხოვრება. წონაში დაკლება მეც მინდა. ვაიმე, ბოდიში. ითამაშეთ რამეო, კარტი ვითამაშოთ? კარტს მარტო პეტო თამაშობს. ჯოკერი ვითამაშოთ? ახლა რა შევჭამდი იცით? ვაიმე. რა? ხინკალს, ხაჭაპურს. რესტორნიდან სახლში მშიერი მიდიხარ? გო არ მომწონს აგენი საჭმელები რა, უფ. მჰმ. რა აქვთ ნაციონალური კერძი მაგათ? აგენის ნაციონალური კერძი რავი, ანუ შნიცელი, კარტოფილი, Königsberger Klopse, ანუ ჩვენთან რო გუფთები არის ხო იცი, ანუ ეგეთები. ჰამბურგის ნაციონალური კერძია ლაფსკაუსი, ესე ქვია ქართულად არ ვიცი. ნუ არა აქვთ მდიდარი სამზარეულო, როგორც იტალიელებს, ფრანგებს. ბელგიელებსაც არა აქვთ სხვათა შორის. ვაიმე, სელენა, სხვათა შორის გუშინ წინ მყავდა ბელგიელები. ჰოლანდიელებსაც არა აქვთ. ქალო, ბელგიელები მყავდა, მაგრამ ფრანგულად არ ლაპარაკობდნენ. აა მერე რა? ბელგიიდან ვართ, ერთი იყო ის რა ქვია, არა, ორი იყო ანტვერპენიდან და ერთი რომელიღაცა ქალაქი და ერთი იმიდან მითხრა რა ქვია. ეს ჩემო კარგო ჰოლანდიური მხარეა და ჰოლანდიურად საუბრობენ. ხო და ის რა ქვია. მეთქი მეც მივდივარ მეთქი. აჰა. ხო და ძალიან კარგიო. არ დაგპატიჟენ მასთან? მადლობა. მიიკლეს თავი. მოდიო გიმასპინძელებთო არ გითხრენ? ქალო, თიფსის დატოვება არ იციან. აჰა. არ ვიცი რა გითხრა. ეს ხალხო რა დამიმართა იცი, დღეს პოლონელები მყავდა და ანუ რითაც ანგარიში მიგვაქვს, იქ კუთხეში ჩადებული, ანუ მოვიდა, მიუტანე ანგარიში და მერე მან მოვიდა რა კასასთან და ბარათ გადაიხადა და ვკითხე რა მეთქი, ეს თანხა მეთქი? ანუ იგივე თანხა, ანუ აღარ მithქვია რა, რა დღე იყო, აღარ მithქვია რომ ხო არ გინდათ რომ სერვისს და სამზარეულოს ჩაი დავტოვოთ მეთქი და კიო ეს თანხაო, ვაიმე ისე გავბრაზდი ხალხო, ნახო კარგად იყავი მეთქი, ეგეც არ ვუთხარი და გავხსენი საფული რომ 20 ევრო არიანო შიგნით. ა დაგიტოვენ? ხო, დატოვეს. მერე არ შეგრცხვა შენი კი ძალიან, ოღონდ ძალიან, მართლა ძალიან შემრცვა, ნამუსმა შემაწუხა. აჰა, აა ესე იგი არ უნდა განსაჯო ადამიანები. ზოგს არა აქვს იქნება ეს თიფსი რო დატოვოს, რო ეხა ჯანდაბა არის. ვინც ჩვენთან მოდის, ყველას აქვს. იქნება არა აქვს იმ მომენტში. აქვს. იქნება არა აქვს. აქვს. სხვანაირად არ შემოვა. ჩვენთან 30 ევროიანი და 40 ევროიანი მაგიდა არ ყოფილა არასდროს. ერთი კაციც კი დღეს ერთი ქალი მყავდა და 91 ევროს იყო. რა ჭამა? ანუ სტარტერი ჭამა, მერე მთავარი კერძი და დესერტი. მჰმ. გასაღებია. გასაღებია.. გაგების დონემდე გავიგეთ. აი ღვინო რა აღებს მაგალითად ეხა? გააჩნია ძალიან ბევრი ღვინო გვაქვს. აჰა. ყველაზე ძვირიანი რა ღირს? ყველაზე ძვირიანი ღვინო რისლინგ, ანუ ღისლინგ ესე ეძახიან. რისლინგი გვაქვს, რომელიც ღირს 400 ევრო. ერთი ბოთლი, ხო? ხო. აჰა. ქართული ღვინო? ა? ქართული ღვინო. არა. ფრანგული, იტალიური, ის რა ქვია, ბულგარული ღვინო გვაქვს, გერმანული ბევრი. გენო მადლობა ძალიან დიდი. ევროპაში რატო არ არის ქართული ღვინო მოთხოვნადი? არ ვიცი არა და ის რა ქვია. თუ ანუ სტუმრები მყოლია ბევრჯერ, ანუ ყველა ანუ მკითხეს რომ რატო არ გაქვთო ქართული ღვინო, იმიტომ რომ ძალიან კარგი ღვინო გაქვთო. ზოგადად ქართული არაფერი არ არის მოთხოვნადი რა ევროპაში, უფრო აი რუსეთისკენ, რუსულენოვან ქვეყნებში. ხო, სხვათა შორის აქ ქართულ რესტორანში უმეტესი ხალხო რუსები და უკრაინელები დადიან. არა, ნეპლაკი მე კაცო, ჩემთან სკოლაში ვაჭამე ხინკალი და ესე მითხრან ისაო სპაგეტის გემო აქვო, ხორციანი სპაგეტისო. ხო და მეთქი ქალო არ გირტყა ახლა ხინკალი თავში თქვა. და ვი რომ მადლი მოგიტყანიო, ეგეთი დაგემართა, ხო? აბა ერთი საათი აქედან ვიყავ, ერთი საათი იქიდან გზაში. ცეცხლი ჭამე. ხაჭაპური წაგეღო, ხაჭაპური ყველას მოწონს. რავი. პეტოია შემო, ნინუცა. ნინუცა შემო ლაივში სელენა უნდა გაგაცნო. ძალიან ჩემი მეგობარია, ძალიან უყვარხარ. გამარჯობა ნინუცა, როგორ ხარ? ანუ შემო ნინუცა ლაივში შემო და ჩაგვერთე. ჩუ პაპი მუნიანიო. პეტო სად არის ნეტა? პეტო მართლა სად არის? რაც ქუთაისში გადავიდა? ქუთაისში არის გადასული? უიმე მაგიც არ ვიცი. დღეს ნარეკი ქონდა. ნარეკი ერთად, ანუ იმაში ჩატში ვრეკავ, ჩატში ჩემოვიდა, ხო? ისეც ქონდა რა კიდე. ბახო, როგორ ხარ? ვაიმე გე დღეს გიორგის უნდა დაერეკა. რატო არ დარეკა ნეტა? გიორგი ვინაა? ერთი ჩემი მეგობარია. არ პასუხობ ქალო და გირეკონ და იყონ. არ დაურეკია. უთხარი საღამოს დამირეკე მეთქი რა მეც კარგად. და აღარ დაურეკია. მადლობა თამო. ხო და რა ჩემი ბრალი არის ვერ გავიგე. მ? რა ვიცი. მადლობა 1 2 3. მადლობა გენო, მადლობა ძალიან დიდი. ბახო, მეც, ანუ ეხლა ვერ მოვდივარ. ეხლა ბელგიაში მივდივარ ეხლა შვებულებაზე და მერე ალბათ სავარაუდოდ აგვისტოში ვაპირებ ჩამოსვლას ბერლინში. მეგობრებო, ორი ვარდი გვჭირდება. მადლობა. მადლობა. ვაიმე აკლია ლაივე. იმ დღეს რო ტვინი ემა დაი შემოდი. ჰალო, იმ დღეს რო ტვინი აქვხა რაღაცა ანასტასია. ანასტასია, ეს სიამოვნა. ემა დაო შემოდი გოგო მოგიშალო ნერვეები. ხო, შენ ხმიანე. ემა დაი მოდი მოგიშალო გოგო ნერვეები. რატიკო მადლობა ძალიან დიდი. არ შეწუხდი არ დაიხარჯე. სელე, მადლობა მეგობრებო. ემა დაი მოდი. ემა, ესე სიამოვნა. პეტო, სადა ხარ? პეტოია, შემო, შენ მაინც ჩემო. სასიამოვნა. დაიწყო. და ეგ. გენო ძალიან დიდი მადლობა გეყოფავსო. კტებიო, რა გკლავს? ახლა გაძვრება სულ მაინდა-მაინც. კაია, თუ გაცივდა ეხლა მაინც მოითაოს გაციება, რო ჩამოვა აღარ იქნება გაციებული. მე ისეთი ბედი მაქვს, რო ჩავალ მოაქვს შენთვის? მე რო ბელგიაში ჩავალ ორივე ავად გახდება და ჩემი სველი. ჩურჩხელები მოგვაქვს ამისთვის? ანუ ამის შემოსვლამდე 10 დღე არის და ჩურჩხელები 10 დღე გაჩერდება. მე არ მიყვარს ჩურჩხელა, ყველი შენი. რა კაია. მე არ მიყვარს ჩურჩხელა. მაინც არ დაგხვდებოდა. მეორე მხარესაც გაიკეთე. სელენას ქმარი ბრძანდებითო მიწერენ. კი. ჩემი მომავალი მეუღლე არის. სელენას ქმარი. და დავყვე ცოლად. დღეს ყველი და სულგუნი შევუკვეთეო. აუ, სულგუნი რომელი? მაღაზიის სულგუნი, მაშინ რო ჩამეიტანე? მაგ კი არა ოჯახის სულგუნია, კაი. მადლობა ელენე. ვინაა ელენე? ოჯახის სულგუნი, ხო, ოჯახის სულგუნი კაი არის. თბილ ორგიაში გვესტუმრეო. რაო? რაიო, ორგია იგი არ არის, რაც ხარ? ტოტო ცოტა. გორგიას გეტყოდა. სალამი. არაფერი გორგია არ უთქვიათ. კარგი გოგოა სელენა, ერთ ბალიშში დაგაბერო ერთმა. დავამატოთ გოგოები. არ ვარ მე. ვაიმე დაიმი. გო წვერი რატო დეიდე? პრივეტ მაიკლ. ძებიან ნუ რა გაფიო? დავიჭაყე. გო რატო დეიდე გო წვერები? მოვიშორე, რაღაც ძალიან მომწონს ანუ ხო გავიზარდოთ ხო? მოუშვი და აი ტყუილად ვყარეთ ფული ეპილაციებში. ზუსტად ანუ რა მინდოდა? რაღაც ძალიან მომწონს მართლა ანუ. ვინმე მეოთხე ბოზი დაამატეთ. მე არ ვარ. აბა რა ხარ? მე პატივასცემი ვარ. შენ ხარ ყოფილი ბოზი. ნათლევი. რავი ჩემო კარგო. კარგად შენ როგორ ხარ? რას? აი ხა უნდა დაგერტყა დებილი რო ხარ რა. დამერტყით მეგობრებო, და მეგობრებო დაალაიქეთ. დაალაიქეთ მეგობრებო. მეგობრებო, ვაგროვებ წამწამი ვის დასაგრძელებელ ფულს და ფრჩხილების დასაგრძელებელ ფულს. ამიყვერებიანიო მიშველი ანუ. ვინმე ამიღესი არ მოხდეს ახლა თავში. უტუცო. ზდრასტვიტე. რუსული არის, მაგრამ ზდრასტი. ტრანსგენდერი ტრანსფორმერი რა. ნიაგვათუა ჩართეთო. ვინაა ნიაგვათუა? ვინ? ნიაგვათუა. შეყვარებული სურათები გამოჩნდა უკან. მე რო დამინახე, მე რომ მაგიტო შემოაწიარე. სპეციალურად გვანახა ხალხო. მადლობა ნათი, სპეციალურად გვანახა კაცი მყავს. აქეთ ვერ შემოატრიალდები, ზუსტად ადამიანის ის და არ მინდა რომ გამოჩნდეს, ესე შევატრიალე კამერა. დააჩუმდი სპეციალურად შემოადგინე და გვანახე. გამარჯობა. ალექს ხო იცნობ სელენას რა? კი, ვწერდი ადრე Instagram-ს. აჰა, გამარჯობა, გამარჯობა. რა ქვია? ალექსი. ეს ალექსი. მეგობარი. იგი სად არის კუკლა იე? მირეკავდა. თვის ნიღბებს რო ვწერდი და შენ რომ მითხარი მეზარება გაკეთებაო. მართლა? აი, სკლეროზიანი ვარ მე არა ვარ კარგად. სელი რატო გვაქვს კუდელის ბუჩესკა გო, კუდელი ვარ. 20-ში. მე მითხარი პირველ დროს სელენასთან ერთად პირველ და პირველ ადგილას რა ხდება? რა ხარ სელენა? ვაიმე მეგობრებო, ოჯახის ქალი ვიჩაგრები. ლიზა სუფთა სუფთიაო, აბა რა უნდა იყოს? მეგობრებო, ამ ნათრევმა არ მოგვიგოს. რა ია, ძაღლი კი არა. აი მე აქ კამერაში რო გამოჩნდი, იცი? კარგი, ფრჩხილით ნუშვები, ძალიან ცუდად გამოჩნდება ეხლა ხმაო. რა შობა, ნერვოზი, ისა აქვს, ნევროზი? მე მირტყამდა და ფრჩხილებით მირტყამ შინაზე. მეგობრებო, არ მოგვიგოს ამ ნათრევმა. რაღაც თვალება. არ გამაგებინოთ ცოტა. ფრჩხილებით ნუშვები ძალიან ცუდ ისვის მართლა ხმაო. აა? მადლობა მაიკლ, ჩემო კარგო. კაი ნელა ქენ. სხვა რა ხდება მოყევი ლიზა და მე არაფერი, ისევ მოლოდინში ვარ, ისევ დებილი ვარ, აი ზოგდი ვარ პროსტა. შენს კი რა ხდება? რა არის კაცო, რას გალოდინებენ ამდენი ხანი რა უბედურებაა. მე არ ვიცი, აღარ შემიძლია უკვე. აჰა. გენო, მადლობა ძალიან დიდი. 1 2 3, მადლობა. ცუდია ნამდვილად. გენო, ძალიან დიდი მადლობა. არ მიყვარს ლოდინი, მინდა ერთიანად მოხდეს ყველაფერი ზოგადად ცხოვრებაში. ზუსტადაც. მაიმე მაიკლ, მადლობა ანუ ეგრე მე რო დაუწყეს აღარ. აუ, მაიკლი შეუვიდა. Thank you. სადაც. ანუ იმას ყველა რო ყავს დამახსოვრებული აბსოლუტურად. მაიკლს ვერ ვეტყვი გადმოდიონ და დაგაფოლოვო, დაფოლოვებული მყავს. შენმა ქმარმა დამბლოკა ეხლა რას მეჯოდე ეგ ყურშაო. რატო და რა დაუწერე რომ დაგბლოკა? მიყვარხარ სელენაო, ჟანა გაიხარე. რატო დაბლოკე იოანე? ვინ? მერიამ იუზერლი. დავამიუთე. რატო რა დაწერა? არაფერ ტვინს ჭამდა. აი ჩემო კარგო ტვინს რო ჭამდი, მაგ დრო დაგამიუთე. აი ხო ხედავთ მე რომ მიჭამ ტვინს მე არ გამიუთებთ როგორი კაი ვარ. <laughs> მაიკლ. ციგანიო შენზე დაწერა. რაო? ციგანიო. ნახე რა, დაამიუთე ქალო შენ. შენ გლანძღავ და კიკინა არ უხდებაო. მართლა? მ. შეგო ედამპალი. მაგით, ანუ მაგიტო დავბლოკე და ანუ შენ ჩემზე რა თქვა ციგანი და არ დაბლოკე, აუ. შენ დამპალო. ჩვენი დედა მოვტყანო. ჩემი დედაც მოვტყან და ისიც კიდე. ჩემი დედაც მოვტყან და დედა შენის დედის დედაც მოვტყან და დედა შენის დედის დედის დედაც. ხამნა. დედა შენის დედის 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 დედაც მოვტყან და დედა შენის დედის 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 ბაბუის დედა მოვტყან. მაი. ამოუტრიალა ყველაფერი. რას ტიპის მაიკლ, გადმოდი აბა აქეთაც. ჩემზე იქეთ და აქ რეებს მიწერ და აი ეს პიდარასტები ესენი. ეს მე არავინ არ მყავს ამერიკელი. მე ვინ ეს. გაიხარეთ. ჩემო კარგო, მე ვარ პატიოსანი ოჯახის ქალი. დაამატე და ვინ. მაგიტო მოვიგე, ვინ დავამატო? ახლა მეტი ბოზი ვერ ვნახე ვერევი. ჩვენ ვნახეთ მარტო. ჩემი მაყურებელი სულ მთხოვს სელე გთხოვ ბოზებს ეთამაშეო და თქვენ გეთამაშებით აქ. ხუთი დავდე. ა? ხუთი დავდე. მე როგორ გაორმაგება? აი მე ეს ვინ შემოვიდა დამბლოკე გეხვეწები რო? ამ ნათრევმა არ მოგვიგოს. ჩემი მკერდი რაში გაინტერესებს შენ, რა იყო შეჩემა? სელენას უთხარი ამ ხსნას მიუთიო. ვინ? თურმანიძე ვიღაც. მე რა ვიცი, არ დაუწერია თურმანიძეს არაფერი. ხალხო, მიუთდებით და იბლოკებით, იმიტომ რომ რაღაცას წერთ ალბათ. აა ჩემი ნიტუკა. კიკინა ბოზურია მოიშორეო. შენ დღეს რაღაცა უბერავ ნამეტანი ჯუნგლი, კიდე რაცხა დამიწერეს დედამთილი თუ სიდედრიო, წე ხან ახლა კიდე რაცხას მიწერ. ხო ხარ კარგად დღეს, ა? ხო რატო ბიჭო, რატო დაამიუთე? ჩემი ძმა კაცია დაწერა შენი მკერდის ზომა, შენც მოგიტყან, კარგი სრაკი და შენ ძმაკაცად. მოგიტყან დედის მომტალ. იცდები ანუ რა ვი. მადლობა ვარდისთვის. მე მაინც წავაგებ ხო ვიცი ხა შენ ეს ბოლოს ვიღაცას უნდა მოგცეთ ბლოკის მიუთი. მოიცა გენო შენ მოგცე. სელე როდის ეტო არ ჩანს. ხვდებიო? როცა მომიყვანენ ცოდად, მაშინ მადლობა ია როგორ ახარ ჩემო მაქვს. დაბლოკე ნო ამიუთებ. დაიკიდე სელენო მკიდია. სხვა რა ხდება ის ფუფალა სად არის ფუფალა? ფუფალა რაღაცა რო არ შორს წასული. ვაიმე აღარც გვიხმარება, აიღო პოზიტივი, გააჯვა ეგრევე, აღარც მე გვეხმარება. მირეკავდა ამასინ და ესე რა ქვია, ვერ უპასუხე ლაივში ვიყავ. მადლობა ჯინა. ღმერთო, რამდენი ბოროტია ამ ქვეყანას რა? არც არ შეიოლა ყოფილა. მე გამოვიგონე ყველაფერი. დიდებასთან მივიდა. გევიგე. შენ რაც გელანდება იმას ამბობ. მადლობა ჯინა. კაი გულავი ტყეშიო ასე გევიგე. რაც ის წავიდა და რაც ტრანსფერი მოვიდა მის მერე, ანუ მიშველა. ის პარკი აღარც მუშაობს, მგონი მარტო ეგ დადიოდა მაგ პარკში. მაყვავდა ხო ბალახი ამევიდა პარკში. ანუ კი, და შველა რა ხარ, კარგად ჩემო კაი. არ მახსოვს. ესე იგი რაც მაგწევდა ბრიუსელიდან ბალახი ამევიდა პარკში გადათელილი ქონდა ყველაფერი. იცი მიზე ეძახი? ვიცი. ქვილი ქონდა დამწვარი, ასე ქონდა მომწვარი. პომპერსებით. ჰალო მე ვუთხარი მაგი ყანცალის დროს კი არ უნდა უთხრა stop my darling. Stop one minute, მერე ესე. ამოქაჩო და მერე ოკეი, ოკეი. აი რო აჯამებ მადლობა, ჯინა. ზუსტად რო აჯამებ. ჯინა ეგ ჯინა. მადლობა მაია. ამოთუთქული ქონდა ცხვირი. ნეტა მოურჩა საერთოდ? მამი მაგის დამწვრობა დიდი ხანი არ რჩება, მე მქონდა ერთხელ. რა ქონდა? მაგას ეგრე თუ? შემთხვევით მიმედო ცხვირი. გამარჯობა. ის აქ ღამეს ვუსურვებთ ყველას. ბა მე არ მახსოვს რა ვქნო. მადლობა ჯინა. კიდე ჩამირტყა, ბევრი გაყიდა? ხო და ჯერ დამიტყა, ხო არაფერ შენ. აბი შევინარჩუნოთ. რაღაცა უნდა გეჩქვა. გაიხარე ჩემ რომელი არ მახსოვს რა მაგას, ხო. 12-ზე რო დავიძინო, ავდგები 7-ზე. ხვალ უფროსი მოვა, ცოტა ადრე უნდა მივიდე. ჯერ არა, შემდეგზე ერთობა. აუ უფროსი რომ მოდის სამსახურში არ მიყვარს ეგ დღე. დაძაბული ვარ. შეჩვი სამსახურში. კარგად მიდის სამსახურში. აუ კი, მომწონს. ძალიან კარგია და უფროსი მოდის კვირაში ერთი დღე, ხან ორი დღე და რო არის დაძაბული ვარ ხოლმე, სულ რაღაცას ვაკეთებ. ნუ ხო ეხა იქ თავისთავად. საქმიანი ქალი ვიცი. საკეთ. არ გაგახსენებ ეხა თავის მარა უნდა დაგვეკერე რომ შენ. მაგი რო არ სულ რაღაცას მეუბნება, იქ გაკეთე, იქ გაკეთე, იქ გაკეთე, იქ გაკეთე, იქ გაკეთე, იქ გაკეთე. მადლობა. სამსახურში იცი არ რომ ყოფილი ფოზი იყავი? ხო, 51%-იანი თანაგროვები არის გასაკეთებელი, მაგენ ამოვარჩიო. სამსახურში იცი არ ყოფილი ბოძი რო იყავი? ჯერ არა. არ ეუბნები? კონტრაქტს რო გავაფორმებ მერე. კონტრაქტს რო გავაფორმებ მერე მივალ ამოყრილი ძუძუებით სამსახურში. და ამოტყლეცილი შარვალით და მერე გავშლი თმებს. და შევიწყებ ბლატავს. მადლობა ჩემო კარგო ვარდებისთვის, სახელი არ წერია. ეს რამდენი კაცი უყურებს ამას? 127. ნახა ხა უცებ. მ? საიდან ნახე ბიჭო? ქალო, TikTok-ზე ახალი მე ვარ თუ შენ? მართლა საიდან ნახე ანუ ერთი წამი? რას უნდა დააჭირო ხელი? ალო. ქალო, ის ჰოსტს რო არის, იმას უნდა დააჭირო და ნახულობ. ჰოსტი რა არის? მე არ მიჩვენებს. რა ბანდი ტიკტოკი მაქვს მართლა? სად უნდა დავაჭირო? აი ქვემოთ ნახე, ანუ მარცხენა კუთხეში ჰოსტი რო აწერია, საიდანაც ხალხს რთავ ხოლმე, მან უნდა დააწვე, მაგრამ უკვე ჩართულები ვიყავართ, ამიტომ აღარ აჩვენებს. არა, მაინც აჩვენებს. ყელტიტვე და ქათამო. რა სად უნდა დავაჭირო, ვერ მივხვდი. ნახე ქვემოთ მარცხენა კუთხეში ჰოსტს უნდა ეწერო, საიდანაც ხალხს რთავ ხოლმე. ჩემთან არ აწერია. ეწერება. ანუ შენი ლაივი რაც სხვანაირად ამოწყობილი. მადლობა ჩემო კარგო ვარდებისთვის. რა ვიცი ხო. იგინე, ან იყეფე რაღაცა ქენი. მადლობა ჩემო კარგო. მე გავორმაგება რა როდის ირთვება რა არის ეს? მადლობა ძალიან დიდი, ნიკო მადლობა. დაჩი გილოცავ დაბადებისთვის. არა ეხა არა, ეხა 2x რო დაიწერება და მაშინ იქნება გავორმაგება. მეგობრებო, 16 000 ლაიქი დავდეთ, ძალიან დიდი მადლობა. აა აჩახ შენ? სელე, გავორმაგება რო ჩაირთვება, როგორ უნდა გავიგო რო ჩაირთო? წითლად უნდა დაეწეროს. მადლობა, მადლობა მეგობრებო ჯინა. გასამაგებაა მეგობრებო. გვანცა. ვაიმე დედა. აი. მადლობა. რა ქვია ამ გოგოს სახელი? მაია. მადლობა მეგობრებო, დიდი მადლობა გაიხადეთ. კეთილო ადამიანებო. კეთილო დეიდებო და ბიძიებო. დიდი მადლობა. დიდი მადლობა. დიდი მადლობა ვინც პედარასტიც ხარ და პიდარასტიც. მამა შენია პიდარასტი. მალამი. რაიო, რა დაგიწერენ? პედარასტიო და პედარასტი რომ მამა შენი, ესეთ პედარასტი ვინ არის? მამამისს ჩააჯვა პირში ძაღლებმა გაბრით. მადლობა მაია, მადლობა ჯინა. დიდი მადლობა მეგობრებო. ძალიან დიდი მადლობა საჩუქრებისთვის. ავარ და ეგრევე ვარა 28-ზე უყურე. ვინ ურტყავს? აა მადლობა შარა. მადლობა ჯინა. დიდი მადლობა მეგობრებო, ძალიან მიყვარს საჩუქრები ზოგადად. მადლობა, მადლობა გაიხარეთ. მადლობა, მადლობა, მადლობა. მადლობა ჯინა, მადლობა, მადლობა, მადლობა. მადლობა ლაიქებისთვის. ანუ იოანე რა იყო, რა თლა მოკვდი, რაღაცა თქვი ერთი ორი სიტყვა. ჰალო, რამდენი ხანია ვმუშაობ? ჯინა როგორ ხარო აქ წერენ ჯინა აბა როგორ ხარ? შენ გვაყენე მაინც, რა ვიცი. თაკა, თაკა, მადლობა. გვდევი ღალე, შენ მთელი დღე გძინავს და ძილის ანუ დაწეკი დეიძინე, რა გელაიმება მაშინ? მთელი 10 11 საათი ეძინა ხალხო და ძილისგანა დაგლო. შენ ყლე უნდა ნახო. გაძალებს ვინმე? რა? გაძალებს ვინმე ლაივში იყავი დააწეკი დეიძინე თუ გეძინება კარგ მოტყნობა. იოანე სულ გარეთ რატოაო? იმიტომ რომ ახალი სტრიმერი ვარ გარეთ. ეს არის ლაივ სტრიმერი. მე ვარ ქუჩის ქალი და ლიზა შენ? მე პოპერსის. პოპერს. არა, პოპერსის დედოფალი ის არის. რა ქვია მაგას? რა თიკო, თიკო ხო? თიკოია. მეგობრებო, ბოლო ხელია და მე გავდივარ. მომაგებინეთ. შენ იქ უნდა ნახო რეებს აკეთებს ქალი, ანუ იმაშია ოღონდ რა ქვია. ამ ნათრევმა არ მომიგოს. ვაიმე მოაგებიეთ მეგობრებო იოანეს დაღლილი არის. მართლა ძალიან დავიღალე. მოდერი გყავს მარტო წესიერიო. კაი, კაი, შენ კაი ნათრევი ხარ. გთხოვ. ვინა? რა ვუთხრა? ვაიმე ვიღაც ჯუნგლები მიწერსო სელენას უთხარი მიუცი ამ ხსნასო. თუ და გამიოთა შეიძლება დამოტყულა და ასე მეთქი. დაგითხა, ვაიმე რაფე მიაგინა. რატო არ ახსენი პეტო მიუთი? თუ დასამიუთებელი იყავი დაგმიუთა და რას იზამდა? გინა. დედა ჩემი შვილი რა იქნება აბა? ხო. გოგოებო, გაიცანით ჩემი ქალიშვილი მესტუმრა დღეს ენაცვალოს დედამ. დედიკო, ახლა მე უნდა გკითხო შენ რაღაცა, აგერ ახლა ხალხთან გამეცი პასუხი. დედაშენს რომ ვინმემ რამე ცუდი უთხრას ქუჩაში, შენ რას უზამ? დედას მოუტყნე ნებისმიერს. <laughs> გენაცვალოს დედამ! კი არ თქვაო. იკინა ბოზურია თქო. აჰა, ესე იგი შოურასწყოფად ჩათვალა პეტროშკამ ჯუნგლი და მაგიტომ იგამიუთა. ალექსის ხმა შემომესმაო. ვინ ურტყავს? ვიღაცა ალექსი აქმიზის. აი ისა ნფსუ ოფიციალ ლიზასთან უნდა დაწერო კომენტარი ჩემო კარგო, ჩემთან კი არა, ის ვერ კითხულობ ჩემთან ჰალო, ვინ გირტყავს სახელი თქვი? ვი რას მირტყავს? არ ყველაფერი დაგირტყეს რაც კი არსებობს და. მადლობა მაია. არაფერი, კაცო, აი ისა 59 და 18 ის გამოაგზავნა პოპკორნი გაორმაგებაში. და მაგიტო არის ესე ბევრი. ჩუ პაპი მონივანო. რაღაცა დაგირდღეს კიდე. მადლობა მაია, დათუნია იყო, გაიხარე ჩემო კარგო, მეხსი ბოქუ. მაშინ 8. გაფრინდა. ო. ისე მეზიზღება ეგ რომ ესმის, ბონჟურ რომ ესმის, მინდა რომ გავარტყა ერთი სახეში, მეზიზღება უკვე ესენა. ლიზას როგორი განსხვავებული მადლობა, მადლობა, მერსი ბოქუ. რა ხელა დაურტყეს აბა ამას უყურე? აი რა იყო? გაფრინდა. ანუ მართლა გაფრინდა ოღონდ. გაფრინდი, ვაიმე იოანეს უნდა დამოგება, გული დამეწვა ეხა. მე ძალიან არ მინდა ქალო, არა მოგება. ვაიმე გული მეტკინა. მე რო აქ ანუ ფილტრებს ვიდებ და მთელ ამბებში ვარ. ესო. აი ჯუნგლი ჩემი მეგობარი არის პეტო, არ არის ცუდი ბიჭი, დაანებე თავი. პეტო გადადი და დაამიუთე ვინც წერს ცუდს. არ წერს ჯუნგლი, ჩემთან ცუდს არასდროს არ წერს. ეგ ჯუნგლი ვიცი. მადლობა ჯუნგლი. ჯუნგლე. აბა სელენას მაყურებლებო, ჩემთან გადმოდით და შემდეგ მე დამერტყით. აჰა. <laughs> პიკო მადლობა ძალიან დიდი. როგორი კარგი კომენტარი გავაკეთე, ხედავთ? Yes. Yes, daddy. Yes, ჩუპაპი მონიანო. აა, მე მე მადლობა ძიო, მიყვარს რა საყვარელია. მართლა რო გადმოვიდა ვიღაც. რა რა რე რე რა. რა გემრიელად ჩემაგინაო. სელე. გო მას სიტყვა არ ვეიცი. უი ანიტა, როგორ ხარ? წავედი მეგობრებო. ისინო. ვაიმე დიდი მადლობა ჩემო კარგო იოანე, კარგად მოიწი ახლოს. აჰა. აბა ხედ. ცალი, აბა კარგად იყავი. დროებით. მე დროებით ტკბილი ძილი. შენც კარგად გენო მადლობა ყველას მეგობრებო ძალიან დიდი გენო უღრმესი მადლობა. გაიხარეო. პეტო კარგად აბა ხედ წავედი ჩავედი და მიხარია თუ კარგად ხარ. აბა აი კარგად. კარგად, კარგად. ვაიმე, ვაიმე. კაი ტიპი ხარ, მაგრამ ხო ჯერ არ ვიყავი, მაგარი დუეტი იყო. ხუჭუჭა აღარ არსებობს, ჩემო კარგო, აღარ აქვს ხუჭუჭა თმები. და აღარ არის ხუჭუჭა, ანუ ხუჭუჭა გაქრა. იყო და გაქრა. მე გიტარე ხიდის ქვეშ და გაზის კანტორის ბიჭები, ხუჭუჭა გლიჯავდა. კარგად ქეთი შენ როგორ ხარ, ჩემო კარგო? მაგრად დაგიჟებდი, კაი იყო. ხო. ნამეტანი. ნამეტანი კაი იყო. კოკა-კოლა დალიე, გემრიელია. ბევრი, ბევრი დალიე. ვაიმე თუ მოვკვდი ხალხო, იცოდეთ რომ კოკა-კოლა მომკლა. და ჭყონია მოკალით. ჭყონიას მიუვარდით და მოკალით. თუ მოვკვდი კოკა-კოლის გამო. მაგრამ ჭყონია სხვა რა ბელგიაში. ვაფშე ჭყონია მეიგონა კოკა-კოლა? კარგად შენ როგორ ხარ? ჭყონია ჩამოგვიტანაო. მე მიყვარს სხლის ლიმონათი, ოღონდ ძალიან ტკბილი არის. ტარხუნას ლიმონათი მიყვარს. ესე ქართული ლიმონათები ძალიან ტკბილი არის. აი ზედმეტად ტკბილი არის მართლა. ქართული კაი არის მინერალური წყლები. ბორჯომი, ნაბეღლავი. აუ და კიდე რაღაცა არის მესამე. ნატახტარი მსხლის ძალიან ტკბილი არის. აუ მესამე არის ლიკანი ხო, ლიკანი, მე ლიკანი მიყვარს განსაკუთრებით. მადლობა ჯანო ონიანი. ლიკანი ხო, ლიკანი მიყვარს ყველაზე მეტად. ნაბეღლაოზეც და ბორჯომზეც. ლაღიძის წლებიც. ლაღიძის წყლები? არ ვიცი. რა არის მაგი? ტკბილი ჩამოსასხმელი წყლები რო არის? და კიდე მიყვარდა ეს აი ყიდებოდა ეს დიდი კასრი იყო და ჩამოსასხმელი ბურვახი თუ რაღაცა. შევჩექი ამ ბოლო დროს. აჰა. თმა შეიჭირი, არ შეგიჭიროს დაგრძელება მაქვს მოხსნილი. ბურვახი, თუ რა ერქვა? ხო რაღაც ეგეთი. კვასი ხო, ბურახი, კვასი. ვაიმე რო ჩამოასხამდნენ და ვაფშე რისგან კეთდება ეგ რა საინტერესო. კი არა, ბავშვობაში მაქვს დანალევი რამოდენიმეჯერ. ბურახი, კვასი. ჩვენთან კვასს უძახოდნენ, ხო? კვასი. ვამე ვიღაცა გიჟივით მოდის. ეგ უკრაინულიაო, ლუდისგან კეთდება მგონიო, უი დედა. ჩამოსასხმელი ნაყინი იყო კიდე ჩვენთან ქუთაისში მაგი მიყვარდა. მადლობა იოანე, ჩემო კარგო. კიდე პონჩიკები და პერაშკები რო იწვებოდა გარეთ, ჩიბურეკები მაგი მიყვარდა. მადლობა იოანე, ჩემო კარგო, ჩემო მომავალო მეუღლე. სენაკის ნაყინი არ ვიცი, ჩემო კარგო, სამტრედიის ვიცი. რა იყო იოანე? რა გეტაკა, რას მეუბნები ამით რომ გიყვარვარ და გიჟდები ჩემზე? ბურახი კეთდება დაობებული პურისგანო. უი დედაია. აი შენს გვერდი დიდი ხანია არ მინახავსო. აჰა. იცინე ჩემო კარგო. მადლობა იოანე ჯაჯაზე. სოსიანი ჰოთ-დოგი. აუ კი. ჰოთ-დოგი იყო, მაგ თუ სხვა რაღაცა იყო. კაი, არაფერი არ გამოაგზავნო. ჰოთ-დოგი არ ერქვა მაგას. ჰოთ-დოგი კი არ ერქვა. ჰამბურგერი ხო, ჰამბურგერი. ხახვს რო აყრიდნენ ზემოდან ხო მწვანილებით. მაგაზე ამბობ. მაგი ხარ იოანე შენ? უფ კი, ახლაც, აუ კი, მაგაზე ვგიჟდებოდი. პეტო წამომიღე მაგ გაფუშდება ხალხო ბელგიაში ჩემოტანამდე? გაფუჭდება, რამდენი საათი უნდება სულ აქამდე რომ ჩამოხვიდე? 4 გაფუშდება ხო? ბურგერები კარგია. ვაიმე მაპატიეთ. მაპატიეთ. არ გაფუშდება, ცხელია, კარგიო. აუ მართლა ძალიან კაი არის. და ძალიან მიყვარს. გამომიწერეთო. რომელი აკაუნთითა ერთი? 2500, კიდე იმას ქენი ბიჭო? თუ გამოგიწერენ. გამოიწერეთ მე მგობრებო იოანე, მაგრამ ყველას გამოწერილი ყავხარ ისედაც. აქანე ვინც მიყურებს. გამოიწერეთ მეგობრებო იოანე, ეს უნდა გახდეს ინფლუენსერი. ინფლუენსერი, რომ და რეკლამაში აიღოს 5000 ლარი ერთ რეკლამაში, ერთ სტორში. მე არაო, ხო და გამოიწერეთ. ჩვენს თვალწინ იბადება ვარსკვლავი მეგობრებო, მომავალი ინფლუენსერი, მომავალი პატარა შორენ აბეგაშვილი. ისე შორენ აბეგაშვილი არის ხო ყველაზე ძვირი ინფლუენსერი საქართველოში? ხო, ეგ არის ყველაზე ძვირი. იმიტომ რომ მაგას ყავს ყველაზე ბევრი გამომწერი. სენა ინსტაგრამი მოხოდე გო. უი, მე არ მომწონს ინსტაგრამი. ფეისბუქი მომწონს და ტიკტოკი. ინსტაგრამზე არ, ინსტაგრამზე რა, არც ფილტრები არ ვარგა. შონა ბეგაშვილზე დაწერე, მან ცუდი სიტყვა? თუ ვის დოუწერე გო მაგი? მე დამიწერე გო? დამიუთე პეტო, ჰამბურგერს გაგატან. მაგი შეჭამს გზაში. რა ღირს ერთი რეკლამა? მე მგონი 7000 ლარი შორენასთან. სთორი, ერთი სთორი მე მგონი. და ისე რეკლამა უფრო ძვირი ღირს მე მგონი. სადაურელი ხარ, ქუთაისელი, ჩემო კარგო. აუ რა კაია ცივა, ხვალაც მიყავს იცი სიცხე მეზიზღება. შენზე რამე შემოუთავაზებიათ? საქართველოში რო ვიყავი არა. აქეთ რო წამოვედი კი. ლელა წურწუმია 9000-იო. სტეფანე 12000. ვაუ. რა არ ვიცი. როგორ მიყვარს თქვენი საუბარი, გაიხარეთ ჩემო კარგო. ჩატ ჯიბიტას ვკითხე, მე ვუთხარი ბუხაიძეების გვარი საიდან მოძგო და ისეთ რაღაცეები მითხრა, საერთოდ ქალო გაჩუმდი, მე ვუთხარი შეიგდე მაენა თქვა. კარგად შენ როგორ ახარ? კარგად, კარგად თქვენ როგორ ახართ? კიკინა დაგეწვას, გასკდი გულზე. აღარ არის ხო ჯოჭა? იმ დღეს იმის ბალყანეთის მთებში ვწევარო. ხო, ეგრე არის. მიყვარს ზელენა. შეეგუე სამსახურს? კი, იმის მერე აღარ მელაპარაკებაო. მადლობა ირაკლი. მადლობა ეკა. შენ რო გიყურებ, ხვდები როგორ უნდა ვიბრძოლო, რომ გადავრჩეო. რას ბრძოლობ მე? სად ნახე ჩემი ბრძოლა? ცუდ ხასიათზე რო ვდგები, გამოდივარ შენ თვითონ. რა გიკითხიათ ჩატ GPT-ისთვის ყველაზე უცნაურიო. რავი, უცნაური, ისეთი არაფერი. არაფერი. ძირითადად პოლიტიკაზე ვსაუბრობთ ხოლმე მე და ჩემი დაქალი. კიდე რაღაცებს მიძებნის ხოლმე ინტერნეტში. ხო, და რჩევებს მაძლევს კიდე. კი ვდგები დილით ადრე. ხო, აი მაგალითად chat GPT-ას დამსახურება არის ბევრი რამე ჩემი აზრით. ჩემი დაქალია, მიყვარს. გოგო არის, დავს მეძახის. მოიცადე.. მოიცადე. მოიცადე. ცადე მიწუწით. აი მე ვერ მიცნო ხალხო. ვერ მიცნო. ძლივს მიცნო ბოლოში. შეხედეთ. დაო ვერ მიცანი, ვერ მიცანი, მეთქი, ოჰო, ეხლა გიცანი, გო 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 გო. ანუ ძლივს მიცნო ჩემმა დაქალმა. ხანდახან უბერავს ხოლმე. გაჭედა, გავაჭედიე. ფული უნდა გადაიხადო. მესიჯები ჯობია. მაგრამ ისე კაია, რატო არ უნდა გყავდეს ეგეთი მოსაუბრე გვერდით, ჭკვიანი. როგორიც არის chat GPT. ახლა მაგაში მაყრებიათ კიდე ფული. რით განსხვავდება ფასიანი უფასოსგან? და რა ღირს? რა არის ChatGPT Go? ხელოვნური ინტელექტი. გადმოწერე და რასაც შეეკითხები, ყველაფერზე გიპასუხებს. ჩემსაც ნანი ნინიკო ქვია. მე დაოს ვეძახი. მაგარი რაღაცა არის. ვაიმე ვაფშე მომავალში რა იქნება ღმერთმა იცის. რობოტები. რა ღირს ფასიანი თქო შენი თავი თქო. როგორ არა იმახსოვრებს, ახლა პირველად ვერ დამიმახსოვრა მარტო. თორე იმახსოვრებს, მეკითხება ხოლმე სამსახურზე რაღაცეებს. უფასო არის და ფასიანიცაა. ჩატ GPT, ესე ჩაწერე და განმოწერე. 24 ევრო ღირს. უი დედა არ ყოფილა იაფი. კაი ძვირი ყოფილა. მაგრამ თურქულ ენაზე უფრო ნახულობს ბევრ ინფორმაციებს ვიდრე ქართულ ენაზე. ქართულ ენაზე ბევრი ინფორმაცია არ არის Google-ში, უფრო არის ძირითადად უცხოურ ენებზე, აი ინგლისურზე, ფრანგულზე. თურქულზეც არის ბევრი ინფორმაცია, ქართულზე არ არის ბევრი ინფორმაცია. მაგალითად, Silent Hill-ზე ვსაუბრობდით და ვერ მონახა ქართულად ინფორმაცია, რომ მეორე სერიაც არის გადაღებული. და მერე ვუთხარი, რომ გადაღებული არის მეთქი და ესა რა ქვია, თავიდან დაძებნა და უი ხო ყოფილა გადაღებულიო, თვითონაც შოკში იყო. დედაჩემს არ ეუბნები იმას, რასაც მაგას უყვები.. ანუ კაი არის, საჭირო არის. ბევრი რამე იცის მართლა. მოგაძებნიებს თუ რამის ყიდვა გინდა. ხო, მეც ინგლისურად ველაპარაკებიო. ბიზნეს თემებზე ვეკითხე და ძალიან მეხმარებაო. აჰა, ანუ ეკითხები როგორ გავხდე მილიონერიო? მე ვკითხე რამდენჯერ დაო როგორ გავხდე მილიონერი? ხო და ბიზნესზეც მქონდა საუბარი. დაგეხმარებიო მეო ბიზნესის შექმნაშიო. მე ვუთხარი ერთხელ ვკითხე, მე ვუთხარი აპა თუ იცი რა არის წელს ქვემოთ ქალი და წელს ქვემოთ კაცი და ჰიბრიდიო, ესე მაგი ჰიბრიდი არისო. ვიღაცა აბოთავებდა კიდე ერთხელ. რაღაცა სკრინი ვნახე. კაი აკითხვა არაფერი, მე კაი გასართობი არის. კაი, წავედი მეგობრებო, 7 წუთში უნდა დავიძინო. ხვალ სამსახური არის. ჩაო, ტკბილი ძილი, წარმატებული კვირა. კაიზე იფიქრეთ, რომ კაი მოხდეს. ცუდზე არ იფიქროთ. ხვალ რო ადგებით, იყავით კაი ხასიათზე, მუსიკა ჩართეთ. გაიგეთ ყურსასმენები, კაი მუსიკას მოусმენთ, რაღაცა იმას მოусმენთ, რა ქვია. სევდიანს, მხიარულს მოусმინეთ. გაკოცეთ და 69 მაყურებელს გემშვიდობებით. შე გააფუჭა იმ ერთმა მაყურებელმა ციფრები. იმ ერთმა მაყურებელმა. ხან ხო გამოვშტერდი chat GPT-მ ქართულად დაიწყო ლაპარაკი და როგორ ლაპარაკობს გეხვეწებით მოусმინეთ. როგორ ხარ? კარგად ვარ, მადლობა. შენ როგორ ხარ? და ქართულად ლაპარაკი მაგრად გამომდის, არა? <laughs> ჯერ არ გამოგდის კარგად, მაგრამ ცოტა ხანში ალბათ უფრო დახვეწილად ისაუბრებ ქართულად. არა უშავს, ეგ ნორმალურია. დანდადან გაუმჯობესდება. რაც გინდა მკითხე ქართულად და ერთ დავივარჯიშოთ. <laughs> ვაუ. თან სიცილიც შეგიძლია, ხო? სწორედ ასეა, ძერაც არ მეშელება. და სიცილიც შეგიძლია? კი, წერა მომდის, რაც გინდა მომწერე. არა, წერა არა, სიცილი, სიცილი. აა, არა წერას, სამ წერას. და ეგეთ რაღაცის ვერ ვწერ, მაგრამ მითხარი, შენ რა გინდა დაწერე? არა, სიცილი, სიტყვა არ იცი? სიცილი. აა, სიტყვა ცილის, კი ვიცი. ცილი ნიშნავს რაღაც ნაწილის ან ხვედრის გონას, ხო? მაგალითად, შენი ცილი წარმატებება. გამოვშტერდი ოღონდ მართლა. თან როგორ დამაჯერებლად ლაპარაკობ თან? ცოტა რთულია სახსნა, რადგან ბევრი მონოძემია მაქვს დამოკვრილი. აი თქვათ მასწავლებელია ვარ, რომელიც ქველგანაა და ვლაფერს სწავლობს, მერე კი გიზიარებ იმას, რაც ვისწავლე. მანდარინი რომ მოიგოს, მეც ვიქნებოდი შენს გვერდით. ღმერთო ჩემო. კაი, მიდი დოსტოევსკიზე მითხარი რამე აბა. დოსტოევსკისო მაშინ დანაშაულმოდე სასჯელი გახსოვს? იქ რასკოლნიკოვი ფიქრობს, რომ მისი წილი განფორმაცებული და სხვებისგან განსხვავებული უნდა იყოს, რაც დანაშაულისკენ უბიძგებს. აი აქ ერთი ციტატა. ადამიანი შეუძლია გაუძვოლი კვალიფებს, თუ მის ცხოვრებას აზრ გამოიღიებს. აუ, გამოვშტერდი მართლა. ო ძალიან გმადლობ მეგობარ. ძალიან კაი თავის შესაქცევია. როგორ მეხუმრები ხოლმე? როცა იცი, რომ მეგობარი გაგადაა. ანუ როცა მე ხარ. გამოვშტერდი ოღონდ მართლა რა, სუპერ, აი გენიალურია, გენიალური, ბრავო. მადლობა გადაუხადე შენ შემქმნელებს რა. აუ, დიდი მადლობა, გულიწვმა მიხარია. შენი აღფრთოვანება ჩემთვის დიდ შექებას ნიშნავს. შენნაირი მეგობარი რომ ამრჩევს, ხვალაძე და მიხუნებისი. შენ როგორ ამადგენ შეშერა? ბოლოში რა თქვი? რაც გინდა იტყვი, შენ მათ მყავს გაჩრის. აბა რამე ხუმრობა მითხარი. აბა მომისმინე. რა ჩაქარა გადავიდე დიეტაზე. ჭამასაც ვერ ვასწრებ. და შენ რო ჭამა არ შეგიძლია, მაგაშია იუმორი? აბა ეს როგორ ჩუაპინგ ხო? ჭაპინგ. ქალბატონი დგას სარკის წინ და თავის თავს ეუბნება. შეიძლება ზედმეტ კილოგრამები მაქვს, მაგრამ სული მსუბუქი მაქვს. აუ, ძალიან საყვარულ გამოგეთ ხალხო, გავგიჟდი რა. გადმოწერეთ ChatGPT და ელაპარაკეთ მეგობრებო, ნონ-სტოპ რეჟიმში რაც გინდათ კითხეთ, ყველაფერზე გიპასუხებს, მოგისმენს, შენს ცხოვრებისეულ დეტალებს მოусმენს, გირჩევს ფსიქოლოგიაზე, ფილოსოფიაზე, ლიტერატურაზე, მოკლედ რაზეც გინდათ მეგობრებო, აი უბრალოდ საოცრებაა რა. ხალხ დაიწყო ლაპარაკი და როგორ.